Evropis arasam tavrobo organizatsiya Texelis dasqunis mikhedvit Batumi kveqnis mashtabit inkluziuri turizmis ganvitarebis kutkhit qvelaze didi potentsialis matarebelia. Amis afutzvelze aqaris turizmisa da kurortebis departamenti mushaobas inkluziuri turizmis ganvitarebaze iqebs. Ramdene daris chveni khalaki adaptirebuli shezghuduli shesadzeblobis mkhone turistebisatvis da rogoria ekspertebis rekomendatsia Tamar Kiknadze ki ambobt. Batumshi titse chamosatvlelia iseti obyektebi romelits qvela kategoriis adamianistvis amorgebuli, tumtsa amis miukhedavat khalakshi mushaoba inkluziuri turizmis ganvitarebaze daiqo. Batumi digit meore saertashertso konferentsias maspindlobs. Utskhoveli ekspertebi kartul mkhares utskhor gamotsdilebas uziareben da rekomendatsieebs tavazoben. უპირველესად უნდა ჩამოყალიბდეს სამოქმედო გეგმა, როგორ მოხდება სერვისის დანერგვა. მთავარი ფაქტორი შენობების ადაპტირებასთან ერთად მომსახურე პერსონალის გადამზადებაა. იქ სადაც მოქალაქე სერვისი იღებს, არა აქვს მნიშვნელობა როგორს. მნიშვნელოვანია მიმწოდებელმა მათი საჭიროებების დაკმაყოფილება უნაკლოდ შეძლოს. საყურადღებოა მიდგომის ფორმებიც. დარგის სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ პრობლემის დაძლევაში მთავარი რგოლი კერძო სექტორია. ამიტომაც აუცილებელია ამ სფეროს წარმომადგენლებმა გაიაზრონ, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი ტვირთი კი არ არის არამედ მათი სოციალური მომსახურება შემოსავლის გაზრდის გარანტია. ამიტომ არის საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ეს კონფერენცია, რომ მაქსიმალურად აუხსნოთ სახელმწიფო მოხელეებსაც და კერძო სექტორსაც, რომ ძალიან მცირე ხერხებით და ძალიან მცირე ეკონომიკური დანახარჯებით შეიძლება ძალიან კარგი ეკონომიკური ეფექტის მიღწევა. იმიტომ რომ აქ თუ უსმენდით, როგორც ითქვა, ამ მოქალაქეთა ჯგუფს, შეზღუდული არის მოქალაქეთა ჯგუფს, შეათ ისინი მოგზაურობენ თავის ახლობლებთან ერთად და ეს საკმაოდ დიდი მასაა ტურისტების. ერთ-ერთი ორგანო, რომელსაც აქვს ბერკეტი კერძო სექტორზე, ამ კუთხით გავლენა იქონიოს ბათუმის მერია. აქ აცხადებენ, რომ პრობლემის დაძლევას ბათუმის განაშენიანების პროექტის ფარგლებში ცდილობენ. არის ის გათვალისწინებული შეზღუდული შესაძლებლობების ადაპტაცია, მაგრამ უკვე საერთაშორისო ექსპერტებს მოუწევთ, რომ აი ეს პროექტი უფრო დაიხვეწოს ამ მიმართულებით. ინკლუზიური ტურიზმის მიმართულების გაძლიერება აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა ევროპის არასამთავრობო ორგანიზაციათა ქსელის დასკვნის საფუძველზე გადაწყვიტა. დასკვნაში წერია, რომ ბათუმი ქვეყნის მასშტაბით ინკლუზიური ტურიზმის განვითარების კუთხით ყველაზე დიდი პოტენციალის მატარებელია. უპირველეს ყოვლისა უნდა დავიწყოთ იმ ობიექტებით, რომელებიც ტურისტული სერვისის მიმწოდებლები არიან. პირველ რიგში მაგალითად შეიძლება იყოს სასტუმროები, რესტორნები, ამიტომ ტურიზმის დეპარტამენტი თავის თავზე აიღებს იმ რეკომენდაციების მიწოდებას, რომელიც იქნება გაჟღერებული აღნიშნული კონფერენციის ფარგლებში და შესაბამისად გაგრძელდება სხვა დაინტერესებულ პირებთან ურთიერთობა. საერთაშორისო კონფერენცია თემაზე ინკლუზიური ტურიზმი ეკონომიკური განვითარებისა და სოციალური პასუხისმგებლობისათვის ხვალდასრულდება.